Kalak Potis Merma Gochak, Urdhalia Mumuad Gilestan, Mamuka Papaskistan Estat, Ahalitz Listat Goma Mule, Sam Strunuelo Bamuk Level Bafshops, Sheshudulishes at Level Bism Kone Bafsta, three centres Benepitiereps, the Mat Kabilaulikadases. Dress Chantry Sense, Stromakov, the Kalak Potis Media, the Talam Shomlobi, Romo Chen Bafshevi Gahara, Motana Sachukrebi, Risa Suchtit, Tit Madlos. Miss Padluba Suchtit Kalak Potis. Merias, ასევე საგრებულოს იმ მხარდაჭერის და თანადგომისათვის, რასაც ისინი იჩენენ ჩვენი ბენეფიციარების მიმართ, თუნდაც დღევანდელ დღეს ბავშვები გაახალისენ წირედი საჩუქრებით და საომავლოდ, თქვა უნდა, უსურვენ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ყოველივე კარგი, რაც გამოიხატება მათი თანადგომით და უდიდესი ყურადღებით. სახალხო ღონისძიების პარლებში ჩვენ მოგზალებული წვლილი შევიტანეთ სოციალური რეფორმების დღის ცენტრის ბავშვებთან და ადგილობრივი მუნიციპალიტეტთან არსებული ბავშვთა დღის ცენტრის აღსართველებთან დაკავშირებით მიულოცეთ მათ კიდევ ერთხელ შობა ახალი წელი, უსურვეთ წარმატებული და ჯანმრთელი მომავალი, მიუტანეთ პატარა მოგზალებული საჩუქრები, იყო თოვლის ბაბუამ და თოვლის ბაბუამ გაახალისათ ჩვენი პატარა ბავშვები და კიდევ ერთხელ ყველა მერთად უსურვეთ შემდგომი წარმატებები და წინსვლა ცხოვრებაში.